გამარჯობათ, მეექვსე კლასელებო. Გახლავართ ჩვენ საქართველოს მასწავლებელი ზანდა მოხევიშვილი. Ვაგრძელებთ სამცხე-ჯავახეთის თემის შესწავლას. Მე მინდა რომ სრულად შეგიქმნათ წარმოდგენა ამ რეგიონზე, ამიტომ გადავდივართ სხვადასხვა საკითხებზე, უფრო ფართოდ გავეცნოთ და დეტალურად განვიხილოთ მისი სტრუქტურა, შემადგენლობა, მოსახლეობის სიჭრელე და ასე შემდეგ. Შეგახსენებთ, რომ ეს რეგიონი რთულ რელიეფურ ზედაპირებზეა წარმოდგენილი და პირდაპირ კავშირშია ხოლმე ის მოსახლეობის ხასიათთან. Დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა სწორედ ეს არის სამცხე-ჯავახეთი და მისი მოსახლეობის სიჭრელე. Ქცევის წესები, ზნე-ჩვეულებები, ტრადიციები, ყოველდღიური ცხოვრების ნირი და რიტმი პირდაპირ კავშირშია ნებისმიერი მოსახლეობის იმ საყოფაცხოვრებო გარემოსთან, სადაც მათ უწევთ ცხოვრება და განვითარება. Რადგან ეს რეგიონი ვახსენეთ წინა გაკვეთილზე, რომ მკაცრი ზამთარით არის გამორჩეული, აქვს საკმაოდ ისეთი არაიზოლირებული საზღვრები, რადგან მტრის სანაპირო სადარაჯო კარიბჭე ესთან მდებარეობს, ძალიან ხშირად ფიქსირდებოდა ამ ტერიტორიაზე ძალიან დიდ ძალი და ესე კარგად გაწვრთნილი ლაშქრობები, მტრის შემოსევა და ამ ყველაფრის გამკლავება მათ უწევდათ, თან როლი ჰქონდათ მისი არა როგორც საკუთარი კუთხის დაცვა, არამედ მთლიან საქართველოს ტერიტორიაზე არ უნდა შეეშვათ აქედან მტერი. შესაბამისად მათი ხასიათი მკაცრი, საკმაოდ კომპლექსიანი, ძლიერი მეომრები, კარგი მზარეულები, დიასახლისები და ის რაც ოჯახს და ქვეყანას ჭირდებოდა, ყველაფრის მაქსიმალურად მსხვილს წირავდნენ, რომ ყველაფერი მაქსიმალურად ხარისხენად ეკეთებინათ მამაკაცებსაც და ქალებსაც. დავიწყოთ საუბარი იქიდან, რომ მეზობლების სიმრავლით არის ხოლმე გამოწვეული ამა თუ იმ რეგიონის ეთნიკური და ეროვნული სიჭრელე. სამცხე-ჯავახეთის ძირძველი მოსახლეობა ქართველები, მართლმადიდებლები იყვნენ, რა თქმა უნდა, თუმცა იმ გარშემო პირობებმა, ისტორიულმა ფაქტორებმა, რაც ამ რეგიონის ირგვლივ თუ თვითონ რეგიონში ხდებოდა გარკვეული ისტორიის მანძილზე და საუკუნეების მანძილზე, თავისი წვლილი შეიტანა და მოსახლეობის რელიგიური სიჭრელე შესძინა ამ მხარეს. Ანუ მინდა ვახსენო ის, რომ როცა მრავლად ყავს მეზობლები რეგიონს, ძალიან კარგად ხდება ხოლმე მათი ერთმანეთში შერწყმა, მიგრაცია დროებითი თუ მუდმივი და ამ ყველაფერ შედეგად მოყვება ხოლმე არევა წარმომავლობის ეთნიკური, ისტორიული და სხვადასხვა. თავში ვახსენე და წინა გაკვეთილშიც ვისაუბრე იმის შესახებ, რომ სამცხე და ჯავახეთი თითქოს და საერთო ისტორიის მქონე მეზობელი რეგიონებია, თუმცა ისინი ერთ რეგიონად არიან გაერთიანებული და სამცხე-ჯავახეთის სახელით ვიხსენიებთ. მე მაინც ფიქრობდა ასეა, რომ სამცხეს და ჯავახეთს თავისთვის დამოუკიდებელი ეთნიკური და ისტორიული წარსული აქვთ. ეს უკვე ნიშნავს, რომ ამ რეგიონში ორი ეთნოსია არეული და მათი შერწყმა ცალკე ფენომენს ქმნის, ცალკე რაღაც გარკვეულ ეთნოს ქმნის. ეს უკვე საინტერესოობას სცენს აქაურ მოსახლეობას. ოსმალეთმა ძალიან დიდი ხანი მოახერხა ამ რეგიონის ბატონობა, საკუთარ სამართლო ტერიტორიების რიცხვს მიაკუთვნა და ძალიან დიდი ხანი ბატონობდა და ზემოქმედებაც საკმაოდ მძლავრი ჰქონდა აქ არსებული მოსახლეობის ცხოვრების ნირზე და ეს მინდა დავასრულო იმით ეს წინადადება, რომ რელიგიური ფაქტორი ანუ ძალიან ის მნიშვნელოვნად შეიცვალა ამ კუთხეში. მართმადიდებლებს აიძულებდნენ სხვადასხვა ძალმომრეობითი ფაქტორებით, სხვადასხვა ის პირობებით უქმნიდნენ სირთულეებს, რომ გადასულიყვნენ თავისი ნებით შეეცვალათ, ანუ რელიგია, მართმადიდებლობა დაეთმო და მუსლიმანურ წყობაზე გადასულიყვნენ. ჯერ მოხდა დიდგვაროვნების გამუსლიმანება, რადგან ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ თუ ძლიერი ფენა, ის სამართავი ფენა, რომლითაც ქვეყანა ან რეგიონი იმართება, თუ ის ვერ მოაქციე გლეხობა, ესე შემდეგ უნდა მოაქციო გლეხობა. გლეხობა ყველაზე უფრო რთულად მოსაქცევი ანუ ფენომენია და დიდგვაროვნებს ევალებოდათ მერე საკუთრივ თავიანთი თემის გლეხთა რელიგიის შეცვლაზე, ანუ პასუხისმგებლები ისინი იყვნენ. თავადაზნაურობის გამუსლიმანების შემდეგ უკვე გლეხობაზე გადავიდნენ ისინი იერიშით და თვითონ ამ ქართულ თავადაზნაურობას დაავალეს მათი გამუსლიმანება. რა თქმა უნდა, უბრალო ფენა ყოველთვის გვიანობამდე ინახავს თავის ეროვნულ და რელიგიურ სიმტკიცეს, არნებდებოდა, მაგრამ როდესაც მათ გაურთულეს ცხოვრება, ანუ ამაში გულისხმება ის, რომ ქართველ ქრისტიან, ანუ მართლმადიდებელ ქართველებს მუსლიმ ქართველებისგან განსხვავებით სამაგად მეტი გადასახადის გადახდა უწევდათ ჯამაგირის, იმ დროის პირობებში ეს ძალიან დიდ სირთულეს
სკოლასთან იყო დაკავშირებული, მათ უწევდათ შიმშილი, წამები სატანა, მსხვერპლად შეწირვა და ვინც ვერ გაუძლო, რა თქმა უნდა, დათმომან რელიგია, ქრისტიანობა, მართლმადიდებლობა და მოინათლა ისლამზე. Ამ ყველაფერმა საბოლოოდ, ანუ ქართველობის და ქართული სისხლისა და რელიგიის შესუსტება, ამ კუთხის დაკარგვის რაღაც სინდრომის გაჩენა გამოიწვია და ქართველობის ანუ როლი რაღაცა დაიკარგა ამ რეგიონში. Амас раткомунда адгилобреоби ძალიან ткивнеулад ганистиднен და ისტორიკოსებით მემატიანები წერდნენ და აღწერდნენ თავიანთ ჩანაწერებში მათი წამების დეტალები, როგორ იყო ციხე-კოშკებზე, გალავნებზე, ეკლესია მონასტრებზე აღბეჭდილი, ანუ ძველი ქართული წარწერები იკითხებოდა ქვებზე, რაღაც გარკვეულ ლოდებზე, გამოქვაბულებში, სადაც წამების სცენები და რიტუალები იყო ხოლმე წარმოდგენილი. Ძალიან ყოვლისმთქმელია ეს რეგიონი, ყველა ქვა ასე შეგვიძლია ვთქვათ, გარკვეულ ისტორიას მოიცავს და ატარებს აქაური, იმიტომ რომ დიდი და რთული ისტორია აქვს ამ რეგიონს ზოგადად გადატანილი. Როდესაც ოსმალების ბატონობის დროს, ანუ გამუსლიმანდა მთლიანად სამცხე-ჯავახეთი, რუსეთ-თურქეთის ომის შემდეგ კვლავ დაუბრუნდა საქართველოს, ანუ შემოუერთდა რუსეთის დახმარებით სამცხე-ჯავახეთი, ანუ ოსმალთა განდევნა მოხდა აქედან და აქ არსებული ქართველები, აქ მყოფი ქართველები, გამუსლიმანებულები იმდენად თავს იქაურებად გრძნობდნენ, ანუ ოსმალებად გრძნობდნენ, აიყარნენ და ოსმალთა წასვლას ისინიც თან გაჰყვნენ. დაიცალა სოფლები, ანუ გაცარიელ და განსაკუთრებით ჯავახეთი და ამით ისარგებლეს თურქეთში მყოფმა სომხებმა და რუსეთის იმპერიის ხელშეწყობით დაიწყეს აქ ჩამოსახლება. აქ ჩამოსახლებას მოყვა ის, რომ ქალაქური ცხოვრების ნირი შემდეგ აკვეთილებში კარგად განვიხილავთ ამ საკითხს, საერთოდ სომეხთა ხელში ჩავარდა, ანუ ქართული გლეხობა აღარაფერს წარმოადგენდა, მათი ხელობა აღარაფერი იყო აქ, ძირითადად სომხები გარკვეულ საქმიანობას აწარმოებდნენ, პროდუქციაც მათი ხელით მზადდებოდა და ბაზარზეც სწორედ მათ მიერ შექმნილი პროდუქტი იყიდებოდა. ასე დამკვიდრდნენ სომხები სამცხე-ჯავახეთში, შემდეგ მათ მოყვათ ბერძნების ჩამოსვლა. ეს რა თქმა უნდა რუსეთის იმპერიის ინტერესებში შედიოდა, რომ ანუ ქართველობის როლი და ეს სიძლიერე ეროვნული შეესუსტებინათ არაქართველი ხალხის გვერდით ცხოვრების პერიოდში და როდესაც რუსები მოსახლეობის აღწერას ატარებდნენ ხოლმე მუსლიმან ქართველებს, რომლებიც ოსმალეთის ბატონობის პერიოდში ანუ ეს პრობლემა მაშინ დაიწყო აქ, თათრებად ან თურქებად ასახელებდნენ და ეს ხალხის გაღიზიანებას იწვევდა, რა თქმა უნდა. იყო შიდა არეულობები, ომები, რომელსაც ხან ჩაახშობდნენ ხოლმე, ხან აჯანყების ფორმა ჰქონდა და მოკლედ ძალიან რთულ პირობებში უწევდათ აქაურ ქართველებს ცხოვრება. ძალიან მალე აქ ჩამოსვლა დაიწყო უკვე რუსმა გარკვეულმა ტომმა, ესენი იყვნენ დუხაბორები და მალაკნები, რა თქმა უნდა ესეც რუსეთის იმპერიის ხელშეწყობით მოხდა. ესენი ენითაც და წარმომავლობითაც სუფთაწყლის რუსები იყვნენ, უბრალოდ იმ რელიგიის ცოტა მცდარი მიმართულების მიმდევრები იყვნენ, რასაც რუსეთის რესპუბლიკა და ფედერაცია აღიარებდა იმ დროისთვის. ამიტომ მათგან დევნილი რუსები იყვნენ, მათგან შევიწროებულები და სამცხე-ჯავახეთში მათი ჩამოსახლების მიზანს რუსები ასახელებდნენ, რომ ისინი იყვნენ დასჯილები და სწორედ ამიტომ მოუწიათ აქ დასახლება. მინდა ვთქვა ისიც, რომ აქ ვინც დახვდნენ, ანუ ქართველები ამ შემოსულ ხალხს, ძალიან კარგად მეგობრულად ესეთი ურთიერთ პატივისცემით დაიწყეს ცხოვრება და ამ ყველაფერს მოყვა შედეგად ისიც, რომ ჩაცმის კულტურაც, სალაპარაკო ანუ ყოველდღიურ ტერმინოლოგიაში დიალექტების ისმდენად შეიცვალა, რომ ქართული ფუძეების სიტყვამ დაკარგა და ძალიან ბევრი შემოტანილი სიტყვა დღემდე არის დამკვიდრებული აქ. აი რუსებს, დუხობარებსა და მალაკნებს, რომლებიც უკვე აღნიშნეთ, რომ აქ იყვნენ ჩამოსახლებულები, გაუჭირდათ თავიდან აქაურ კლიმატთან შეგუება, მიუხედავად იმისა, რომ თვითონაც რთულ კლიმატში არიან ცხოვრები იყვნენ. აქ სამცხე-ჯავახეთი ზოგადად რთული რეგიონია, ვთქვით ჩვენ, ლანდშაფტურად, რელიეფურად, მას ტბების, დიდი ტბების რეგიონსაც უწოდებენ, რადგან საქართველოს ყველაზე ბევრი დიდი ღრმა და წყალუხვი ტბები აქ არის თავმოყრილი, თავისი ვულკანური წარმოშობის გამო, რელიეფიდან გამომდინარე. ამიტომ ეს ტბები ზამთარში იმდენად მაღალია ყინვა, რომ მთლიანად ზედაპირი მისი იყინება და ჩვეულებრივ სამაგისტრალოდ იყენებენ, ანუ სატრანსპორტო გადაადგილების ერთ-ერთი კვანძიც კი ახლა მეტყვების ზედა
პირდაპირები და გაუჭირდათ აქ სოფლის მეურნეობის დარგებთან შეგუებაც ამოწყება ანუ ქართველები რა დარგებსაც მიყვებოდნენ ანუ ალღო ვერ აუღეს და თავიდან გაუჭირდათ ამ ყველაფერთან შეგუება თუმცა ისინი მოგვიანებით და დღესაც იმდენად კარგად გრძნობენ იქ თავს ძალიან ცოტანი არიან შემორჩენილი თუმცა ვინც არიან ძალიან კარგად გრძნობენ თავს მათ ადგილობრივი სოფლებიც კი შექმნეს და სახელებსაც თვითონ უწოდებდნენ თქვათ ისიც რომ ბერძნებმა ძალიან ისე მკვიდრად დაიწყეს აქ ცხოვრება მათი ძირითადი საქმიანობა იყო მიწათმოქმედება და მესაქონლეობა განსაკუთრებით ფართოდ იყო აქ გავრცელებული ქართველების ხელშიც და ანუ მათ თანაცხოვრების პერიოდშიც მესაქონლეობის ცალკეული დარგები ეს იყო მსხვილფეხარქოსანი პირუტყვი ძირითადად და მათი სამზარეულოც სწორედ ხორცეულით იყო დატვირთული. დღესაც მესხური სამზარეულო ხორცის განმომზადებული კერძებით არის ესეთი მდიდარი და საკმაოდ უცხო, რადგან იზოლირებულია ეს რეგიონი თავისი რთული სამაგისტრალო გზებითა და რთული მთებით გადმოსალახავი უღელტეხილებით. მეზობელ რეგიონებს ესე ყოველდღიურ ანუ ურთიერთობაში ვერ ემეზობლება. თან ზამთრის პერიოდში 6-8 თვის მანძილზე ეს რეგიონი იკეტება ხოლმე თითოეულობის გამო უღელტეხილებადი რთული გადასართული გადასალახავი და ამიტომ ჩაკეტილი ცხოვრება მან წამოიწყო დიდი ხნის წინ და ასე ცხოვრებას უმკლავდება საუკუნეებია უკვე. შესაბამისად იზოლირებულია და ადგილობრივი ტრადიციების სამზარეულოსი იქნება ეს ყოველდღიური ცხოვრების რაიმე სამეურნეო საქმიანობის, მაინც მათთვის დამახასიათებელი ცალკეული სახეობებია, რაც ცალკე მესხურია და ის არ გავს არცეთ რომელიმე მეზობელ რეგიონს. რძის პროდუქტების დამუშავებაზე ვისაუბრეთ, ცხვრის გაკრეჭვის შემდეგ ისინი ძალიან ისე ფართოდ ახდენდნენ ქალბატონები, ანუ მანდილოსნები, დიასახლისები ცხვრის ბეწვის დამუშავებას. ეს ტრადიცია მინდა აღნიშნო, რომ ცხვრის გადმორეკვის ტრადიციას ახლავს თან და ურთიერთ თანამშრომლობისა და ურთიერთ დახმარების ტრადიციიდან მოყვება გავიხსენებ იმ ფაქტს, რაც მე წინა თემებში ანუ გავშალე ძალიან კარგად, რომ ქართლის რეგიონმა თათუშეთისგან ისწავლა ცხვრის ბეწვის დამუშავება, ხოლო იმის გამო, რომ თათუშეთიდან ქართლის გამოვლით სამცხე-ჯავახეთის საძოვრებზე, მესხეთის და თრიალეთის ქედებზე გადმოყავდათ ხოლმე ცხვარი და აქ გამოაზამთრებდნენ, ხან ზაფხულშიც კი ჩამოყავდათ. ამ პერიოდში იქიდან ტრადიცია ეს ხელსაქმე და საქმიანობები შემოვიდა, აქაც დამკვიდრდა და სამცხე-ჯავახეთში ცხვრის ბეწვის დამუშავება ძალიან ისე აქტუალურ თემად იქცა. ცხვრის ბეწვი ეს არის მისგან დამზადებული ნედლეული, ეს არის ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, რომელსაც შემდეგ ხარისა და კამეჩის ტყავს ძირზე უდებდნენ, რომ სისხლი არ შეს სულიყო. მინდა ვთქვა, რომ ცხვრის ბეწვისგან მიღებული ძაფით მოქსოვილი ტანსაცმელი ცხვრის ბეწვის ბუნებრივ ცხიმოვნებას არ კარგავდა და ეს იმის წინაპირობა იყო, რომ წყალში ჩავარდნის შედეგად ცხვრის მატყლისგან მომზადებული ტანსაცმელი ადვილად არ სველდებოდა. ეს კი ყინვის ამტანიანობას ნიშნავდა, რაც სამცხე-ჯავახეთის რთულ კლიმატთან გამკლავების დროს ერთ-ერთი ძალიან კარგი პირობა იყო. ცხვრის ბეწვს აქტიურად ხმარობდნენ საძინებელი ანუ კუთხის დეტალებში, კედლებზე ჰქონდათ კრული ფეხით ანუ დაგებული, რომ საძილე პერიოდში ანუ ესარგებლად ანუ ფეხით ბილად ქონოდათ. ასევე ჩვილ ბავშვებს, ახალ დაბადებულებს აქაც იყო ეს ტრადიცია, აუცილებლად ცხვრის ბეწვის განმოქსოვილ ფაჩუჩებს აცმევდნენ ხოლმე, რადგან ჯამრთელი და ანუ შემდგომ დიდობაში საკმაოდ ძლიერი მეომარი ჩამოყალიბებული იყო, განსაკუთრებით ვაჟებში იყო ეს ტრადიცია. და მოკლედ ეს დეტალები მინდა ვთქვა, რომ აფიქსირებს იმ ფაქტს, რომ ურთიერთ თანამშრომლობის ფაქტორი მეზობელ რეგიონებს შორის სწორედ აი კარგად იყო შემონახული. ანუ დღევანდელი გაკვეთილის მსვლელობისას ჩვენ შევეხეთ მოსახლეობის სიჭრელეს, რთულ ეთნიკურ და რელიგიურ შედგენილობას სამცხე-ჯავახეთის მოსახლეობისას, რამ გამოიწვია რომელმა ისტორიულმა პროცესებმა და მოვლენებმა აქ არსებული რთული სიჭრელე მოსახლეობის ეთნიკური შედგენილობა. ვახსენეთ ასევე ოსმალეთის როლი, ისტორიული რთული პერიოდი, ასევე რუსეთ-ოსმალეთის ომიც სამცხე-ჯავახეთის ტერიტორიებს და მოსახლეობის ზურგზე გადავიდა და ძალიან დიდი დუხჭირე გამოიარა აქ არსებულმა მოსახლეობამ და მინდა დღევანდელი გაკვეთილი მიწურულისკენ მივიყვანო, დავასრულოთ და თქვენი საშინაო დავალება იქნება, მე ვახსენე დღეს დუხაბორები, მალაკნები, აქ არსებული ბერძნები და ბერძნული სოფლები და მინდა მოიძიოთ ინტერნეტით, ეს ყველაზე უფრო ისეთი ხელსაყრელი პირობა, თუ არ მოგეპოვებათ ეს წყაროები რაიმე ლიტერატურაში მოძებნოთ ან ბიბლიოთეკას მიმართოთ და აი ეს ხალხი, ეს ტომები, რომლებიც
ძალითუნებით იყვნენ სამცხე ჯავახეთში ჩამოსახლებულები, მათი ფიზიკური შეხედულობა მინდა დაათვალიეროთ მათი ჩაცმის კულტურა, რადგან ისინი რადიკალურად განსხვავებული ტანსაცმლისა და ფიზიკური ელემენტების მატარებლები იყვნენ და მინდა წარმოდგენა ჰქონდეთ როგორი გარეგნობის და ზნეჩვეულების ხალხს უწევდა საქართველოს ქართულ მოსახლეობასთან ერთად ცხოვრება. Მინდა დაგემშვიდობოთ, ვფიქრობ რომ დღევანდელი გაკვეთილი სარგებლიანი და საინტერესო იყო. Момовол шехвадрамде.